მოგესალმებით მეგობრებო, გვერდზე დღეს გვიხილავთ Roblox სახელად წააწყდი ჩემი მანქანა, თუ შენი მანქანა. აქაც როგორც გარდანში, აქაც გარეშე იმას ვქენი. ანუ ეს თქვენ გარეშე ვქენი და გავაკეთე და ის Grow Garden-ზე ვიდეოს გადავიღე და გამომერთოთ. ნახე რა სწრაფი მანქანა მყავს, ნახე, ნახე. მაგარი ჭიდავს, მაგარი ჭიდავს, მაგარი. მაგრა ჭიდავს. ჭიდავს და არ ჩანს. რა, სად ჩავარდა? 105 დოლარი არ ვიღებ. 105 დოლარი არაფერია, ბრატ. აუ, სახლი მანქანა ხო არა ვარ? გატრიალდა ეს. 198 დოლარი რაში? რაში მოვიდა? მიაჭიე ბოლომდე გავყარე გაზის პედალს, აფენდი ამას აი. რა ნახე რომ ჩავარდები მაგაში კორომში. აბა სად გადარჩა? აღარ მინდა აქ ახტომა. დანარჩენი ბედი ხო იცი მე. ბიჭო სად გადარჩა? 100 რაღაც დოლარი მაქვს. ბენზინი რა მომელია. ეხა მოტორისტი არ ვიყიდი ხა ძმა. სულ ბენზინები ვიყიდი არ მაინტერესებს. სად არის ბენზინები? ეს სამი ცალი ბენზინი. ერთი ბენზინი ესა. აუ 650-იანი ერთი ცალი. აუ მოტორს უყურეთ ბიჭო რა მოტორებია აქეთ. აუ რობოხე ვიყო ძმა. გადავიხდით კი არა გადავყრიდი. აუ ბენზინების დადგმა დამოვიწყდა, მაგრამ არა უშავს. საკეთებ. ვიცი? აჰა. აჰა. აჰა, და ესეც ბოლო. აი ესე და ეგ. всё, брат. ეხლა მაქვს 222 ლიტრი არის ჩემ მანქანაში ჩასხმული. 222 ლიტრი, 222 ლიტრი. უ, სად ჩავარდი? აუ, აქ წყალი რატო არ არის და რატო ბლოკები რატო დევს? აი რომ როგორც ვთქვი წინა ვიდეოში რომ უბრალოდ ნუბის არის რომ მინდა რომ გამოვაკეთო მეთქი სულ Roblox-ზე თუ Roblox-ზე აი მაგნაირ ვიდეოებს ვიღებ ეხლა რა მაგ თამაშებზე. და ხო წინა ვიდეო 9 წუთზე გამეთიშა რა და გავაგრძელე ლაპარაკი და მერე შევამჩნიე რომ 9 წუთზე გაითიშა ვიდეო. ხო და აქაც თუ გაითიშა და ვერ დაგემშვიდობეთ, დიდი ბოდიში ხალხნო. ეგეთი ტელეფონი მაქვს რა გავაკეთო. ეხა ახალ ტელეფონს თუ იყიდი, მოკლედ ახალ ტელეფონს თუ იყიდი ან ჩემ ბანკნოტს თავის ტელეფონი თუ რო უყიდი ან ახალ ტელეფონს, მაშინ მინი ტელეფონით დავიწყებ ახალ ვიდეოებს. რა თქმა უნდა, ამ არხს არ მივატოვებ ხალხო. თქვენ ეგრე გგონიათ? არა. აუ, 100 დოლარიო, ე! ორი მოტორი მიმივიდა, ორი პაკრიშკა. გვინდა? არ გვინდა. აუ, ეს რა არის? 400 ეს რაღაც 475, ე მალე მე მაქვს ეხა 459 დოლარი. აუ რა, სად დამოყირავთ? ა გასწორდა. მალე, მალე, მალე. 474 თუ 19 ერთ. ის რაღაც, всё. ეყოფა ხო? ეყოფა და ჯერ დამრჩება მეტი ფული. ეს რა არის ნეტა? აი ეს. მოტორია ბრატ. კი, მოტორი ყოფილა ე. ოპა, ოპა. ეს ორი მოტორი შევამატეთ პატარა. ეგა წავიდეთ, აბა როგორც გარაჟი. ოპა. ნახე რა სიჩქარე მოემატა ხალხო. აბა აქ თუ აფრინდება მოიცა, იქითაზე ავფრინდეთ თან უფრო ჩქარა ივლის. აუ მოტორებს რო ვყიდი, რომ ეხლა გამახსენდა ბენზინი უფრო მელევა. ბენზინი. აუ ცოტა გაკაკლდა. აა. არანაირად იმას აქნა ეს. ეხლა სულ ბენზინებს ვყიდულობ. ცოტა ვშმე მანქანა კი გამოდის, მაგრამ ფულს ავაგროვეთ ეგრე. კიდე ორი მოტორიო. მანდა რა აქ? სიო, დაყენდა. ეხლა მაქვს 238 ლიტრი. აი კუთხეში სპიდომეტრთან წესი წერია, სადაც ფული წერება კუთხეში, აი მაგის ქვევით სპიდომეტრი ხო ვარ, სპიდომეტრის ქვევით წერია ბენზინების ლიტრები. <gasps> სად გადავხტა? სად გადახტა კი სად ჩავარდა? ანუ იცი რა მინდა როგორ გავაკეთო? ასკვის ბაზარში რომ მიმაკეთებს რა. აქ მივაკეთებ ბაზარში, აი ასე ახლა როგორც მოიქეცი. ეს ის კი არ არის, ტანკია ძმა. კი არ არის ეს. ტანკია, ტანკი. აუ ფეხი. ტანკი, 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 ტანკი. რა მალე ილევა ბენზინები მოტორებს რო ყიდულობ. ბიჭი, არა, სად ჩავარდა? კაი, ამას აღარ ვცდი. ახალი მოტორი მინდა და მაგიტო. ჯერ ბენზინები, მერე მოტორები. აი აქ უკვე დავალაიქე ხალხო. და ბენზინები და მოტორები მომცა. და ბაგაჟში ორი ცალი, ორი ცალი. შეიძლება სხვას ჩავჯდეთ ბაგაჟში და სხვამ წაგვიყვაროს. ნე ძმა. სკამია არ გაქვს ორი? ერთი სკამი. ბაგრიშკები სად აქვს ძმას დამაგრებული? ე წამიყვანე. დაჯდა და წავიდა. ე ძმა, მე წამიყვანე. დროზე წამიყვანე ძმა. უყურე ე ბიჭო გამიტანა წადი. ირისთავი. ე მიდის ეგ არის მგონი. სხვას უყურებდი და ავილე. ეხა აქ დავიღოთ ცოტა აჰა. ეხა ეგ არის. ეხა უნდა გადახდეს უეჭველი. გამატარე, გამატარე. პიპი მოდის ავტომობილი, გზადამით მეც მოდის ავტომობილი. არა, აი ეს რატო ყირაობს უკან რო დიდი ის აქვს სიმძიმე? მოდი წყვეტ სიმძიმეებს დავუმატებ. ამხელა მოტორები რო ლაგია ეყოფა, არ ეყოფა. აჰა, ყირავს სიმძიმეებს. 2 კილო დავამატე წინ. აა, 2 კილო მაქვს ახლა, აქვს ახლა. აი, ამას რო 500 რაღაც 566 დოლარი გვაქვს. ერთი ბენზინი, ორი ბენზინი. აუ, 650-იანი 650 ნამგროვებინა რატო ვარ ასეთი? აი, 16 კი დავალაგე ეს ბენზინი, მაგრამ ეხლა მაქვს 282 ლიტრი. მოდი ლიტრები დავითვალოთ, რომ იმას ვქნათ რა. დავინახოთ რამდენი ლიტრი. აუ, რატო არ ავხტი ბიჭო აქ? რა ხდება აქ აბა? აი, ბენზინი გამოვიდა და ჩასი არ უჩნდა. ისე? მუსიკები. მოდი ხმას სულ დავუწევ. ხმას სულ დავუწევ, რომ მე ცოტა სულ არა ის პატარა მუსიკები სტრაიკი აიღოს მუსიკებზე. ამათ გამბლოკოს YouTube-მა. ბიჭი, ბიჭი, აუ, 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 აუ. აუ, სიო, ეხა მოტორს ვყიდულობ, ანუ ბენზინს. არა, მოტორს არა, ბენზინს. 650. 650 არის მერე მოტორი. აუ, გადახტა არა და ვერ დახტა იქით. აი იყო. თავად უეჭველი უნდა გადავხტეთ. მიდი, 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 მიდი. შეკინდა ცვალი მაგრა გადახტა. 650 და ეხლა მაქვს 650. ეხლა მაქვს 625 000. 650 000 გვჭირდება, რომ ეგ ერთი ბენზინი ვიყიდოთ. ეს ძალიან. კარგია, კარგია, კარგია. რომელი ხარ? ზურაბიძია. ზურაბიძია, მე ვარ ლევანი. აი თქვენც იცით ზურაბიძია. ბიჭო, მაინც და მაინც ეხლა რატო აღარ არის, როცა მე მომინდა? მატორს ვიყიდი, არ მინდა არის. არც ბენზინი მინდა, აღარც აღარაფერი მინდა. ეხლა მომიმატა სიჩქარე და ფული მას მომიცი, მაგრამ ბენზინის დაცლა მას მომიმატა. ეხლა ნახეთ როგორ გახდა ეს იქით. ოპა, 10 წუთიანი ვიდეო გამომივიდა. ოპა, გადახტა შეგენაცვალე. ფუ, შეგენაცვალე. მოკლედ წუთიანი ვიდეო გამოვიდა და გემშვიდობებით. ნახვამდის.